ხმამნახემეცის ინფორმაცია და ვიცი რომ ადრეც ყოფილა ესეთი შემთხვევები ანუ ვანდალიზმის, მაგრამ ისე ცოტა გასაკვირად მეჩვენება რომ თქვათ ასე ადვილად შეღწია იქ ვიღაცას, იმიტომ რომ ეს არის ძალიან კარგად დაცული მონასტერი. მე რა თქმა უნდა რაღაცა უნდა მივიღოთ არც ალბათ დაუკავშირეთის რაიმის რაღაც კარგო იმ უწყებას, რომელიც პასუხისმგებელია თქვათ ამ ძეგლთა მოლაპარაკებაზე და ნახოთ რა ზომების მიღება.